მოგესალმებით, დავით ბალხანაშვილი, მასაჟ სამკურნალო კულტურის სპეციალისტი, მანოთერაპევტი. მინდა ვისაუბრო ახლა მტკინეულ მენსტრუაციაზე, რომელიც ძალიან ხშირია ქალბატონებში და ძალიან ისეთი შიშითელოდებიან ამ პერიოდში, იმიტომ რომ ზოგი ისეთი ძლიერი შეტევა აქვს, რომ ხშირად ტკივილგამაყუჩებლებითაც ძლივს იხსნის ხოლმე. ამის მიზეზი შეიძლება იყოს ხშირად სტრესი, დაძაბულობა, ცხოვრებისეული ორგანოების დაწევა, რაც იწვევს პავს, ახლა გაჩვენეთ თქვა სურათზე, საშვილოსნოს მდგომარეობა, საკვერცხეები და ხდება რა, ძირითადად საშვილოსნოს სპაზმირება ხდება ხოლმე. ამიტომ გაჩვენეთ მარტივ რჩევას, სახლის პირობებში შეიძლება საკმარისი იყოს ეს რჩევაც. თუ ციკლის მოსვლამდე ჩაიტარებენ ქალბატონები, რომ მოხსნა მოხდეს ამ დაჭიმულობის. ეხლა რასაკეთებთ, უყურეთ, აი ეს ქედოსულის შემაღლებას ეძებთ, აი ეხლა აქ ვიპოვე, აი აქეთ გვერდზე მდებარეობს საკვერცხები, აქეთ იქით შუა ნაწილში გავსაზროთ ეხლა, ხო, ამ თეძოს შემაღლებით ვახდენთ ორიენტაციის აღებას და ხელით მოშიდი შედეგად შედიხართ თუ არა, ხო, იგრძნობთ ერთგვარ წინააღმდეგოს და უსიამო შეგრძნებას, ანუ დაჭიმულობას იპოვეთ. ანუ მარტივად ვთქვათ, სადაც შესვლის შედეგად დაჭიმულობას იპოვეთ, თქვენ თვითონ შეგიძლიათ ხელით შეხვდეთ. უკეთესია დაჯდეთ და მჯდომარე მდგომარეობაში შეხვდეთ აი ეს ხელით და სადაც აი სპაზმს იპოვეთ, არ შეგეშინეთ ამ ტკივილის, ნელა დაიწყეთ შესვლა. აი ბარიერულ ტკივილამდე, სადაც მიგიშვებთ ტკივილი. აღარ გიშვებთ, აი უსიანო ტკივილია და აღარ ქსიამოთ, რომ გაჩერდით მან და გააჩერეთ ხელი. და უბრალოდ დაიწყეთ სუნთქვები ღრმად. ჩასუნთქვის დროს ხელს აჩერებთ, ან თქოს ეწინააღმდეგებით. ამოსუნთქვის დროს და შედიხართ შიგნით. და აფიქსირებთ ხელს. ჩაისუნთქა. აფიქსირებ. შევდივარ შიგნით. ანუ აი ხელით რო გაჩენო, შევედი მუცელში, ხო? და დავეჯახე სპაზმს. კედელს ასე ვთქვით. თუ აღარ ვაწვევი, ჩერდები, ჩავისუნთქე და სუნთქვა ხომ აწვევა უკან, მაგრამ მე არ მოუყვები უკან შეძლების დაგვარ, თუ ძალიან ტკივილი, ძლიერი ტკივილი არ გზენ. ჩავისუნთქე თქვათ და მე ვაფიქსირებ. და ამოსუნთქვის დროს ისე ჩავყვები შიგნით, სადამ ისა ჩემიშებს. ჩავიდა შიგნით, ხო, ჩერდები, აღარ ამოვდივარ, ისე ვაფიქსირებ და შევყვებ და ესე ნელა-ნელა ესეთი გადანაცვლებით სპაზმურ უბანს, სადაც იპოვეთ, ესე ემუშავეთ. და იგზნობთ, რომ ნელა აი სპაზმი თითქოს გნებდებათ და იწყებს უკან წასვლას. და ესე ნელა-ნელა დილასაღამოს რვაკეთოთ სიფრთხილით, ესეთი მარტივი დამუშავებით მოხსნით სპაზმს საშვილოსნოს უბანში. თუსა გვერდზე საკვერცხების უბანშიც იპოვეთ, შესაბამისად როგორც გითხარით, აი თეძოს წვევას იპოვეთ და გვერდზევე ანალოგიურად აქეთ იგი დაამუშავოთ, რომ ეს სპაზმი მოხსნათ. თუ არ მოიხსნა, ესე იგი ცოტა მეტათა სამუშაო, ანუ შეიძლება ორგანოები იყოს ასაწევი, კლიენტ ორგანოები იყოს დასამუშავებელი, რომ ამის ზეწოლა მოიხსნას, რომ ამაზე საშვილოსნოზე მის ზეწოლა მოიხსნას და უფრო შედეგზე მერე გავიდეთ. სულ ეს იყო რაც უნდა მეთქვა, მადლობა გიხდით ყურადღებისათვის, ჯანმრთელობას გისურვებთ.